აფხაზეთი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ღირებული მთელი ცხოვრების მანძილზე მესმის აფხაზეთი და ჩემთვის ეს არის იდენტობის ნაწილი. აფხაზეთი ჩემ ცნობიერებაში იყო ძალიან ღრმა ბავშვობიდან, იმიტომ რომ მშობლებს ჰქონდათ ესეთი ტრადიცია, ყოველ საღამოს ჩვენ ვიკრიბებოდით ალბომთან, ვათვალიერებით აფხაზეთის ფოტოსურათებს, უამრავ ისტორიას ვისმენდი დედის, მამის, მათი მეგობრების, ჩვენი სხვა ოჯახის წევრების მხრიდან. ჩემი ბებია და ბაბუა ძალიან დიდი ხანი ცხოვრობდნენ აფხაზეთში და სადღაც ომიდან 5-6 წელი ჩვენ კონტაქტი არ გქონდა და მახსოვს ეს პირველად რო ჩამოვიდნენ ეს რაღაც მისტიური ადგილიდან აფხაზეთიდან, იმიტომ რომ ჩვენ იქ ვერ მივდიოდით, ჩვენი შეხვედრა მახსოვს, კონფლიქტის მოგვარების ერთადერთ სწორ გზად მიმაჩნია, რა თქმა უნდა, კონფლიქტის მშვიდად გადაჭრა. ძალიან ბევრი ისეთი სახის პროექტი უნდა გატარდეს, რომელიც უშუალოდ ინფორმაციას გაავრცელებს სხვადასხვა მნიშვნელოვან და ღირებულ მომენტებზე ჩვენი ისტორიიდან და ვფიქრობ, რომ მშვიდობა და ცნობიერების ამაღლება ამ კონფლიქტის გადაჭრის ერთადერთი სწორი გზაა. ეთნიკურ აფხაზებს ვეტყოდი, თუ ჩემი ხმა სადმე გაისმებოდა, რომ იქნებ სადღაც გულის კუნჭულში, რომელიღაც ნაწილში მოусმინონ თავიანთ გულის ხმას და მიიღონ ჩვენი მზაობა, ჩვენი სიყვარული იმისთვის, რომ ეს კონფლიქტი მოვაგვაროთ და რაღაცნაირად ვისწავლოთ ერთად თანეცხოვრება კონფლიქტის და დაძაბულობის გარეშე.